ბასეინში ვტები. ტატუ არ ჩერდება და ტატუ რას აკეთებ, აბა ვკითხოთ. დილიდან მეგობრებო, ვაფშე არ გავჩერებულ ვართ და ეხლა ქამრის ელემენტების პროცენტობას ვამოწმებთ რა, რომ კაი ხარისხის ჩავაყენოთ ელემენტები და გამოგვიწერეთ კიდევ ერთ. ტატუ არ ჩერდება და ტატუ რას აკეთებ, აბა ვკითხოთ. სპრინტერზე მეგობრებო, ფეჩის რადიატორს ვწმინდობთ რა. აბა რა გამოვა ვნახოთ. მე რა გამოვა? ვანახე აბა. ო, ტალახის. მალადეს ტატუ. დილიდან არ გავჩერებულ ვარ. ვმუშაობ და ვმუშაობ. ყორშინი ვითავ. გამოგიწერეთ კიდე. რა ბარო. ტატუ რას აკეთებ ტატუ? ფეჩის რადიატორი გამოვწმინდეთ და ახლა მუშაობს იდეალურად. და გამოგვიწერეთ კიდევ რა. ტატუ რას აკეთებ ტატუ? ჯეკოიამ მოგვიყვანა მანქანა და რავი, შევუკეთეთ რა. ფარები ქონდა გაფუჭებული და ეხლა ანათებთ. და ცოტა ახლა გაიქოქრა დედამ. და ცოტა პერებოი აქვს და უნდა შეუკეთო, ხო? ხო, პერებოიზე ცოტა მოგვიანებით მოვა. ჯეკო ეხლა ძალიან ერთი ორი სიტყვა ტატუ. ერთი ორი სიტყვა ისა რომ რაღაცა კონტაქტს წართავდა მანქანა მხარე და იმედია გავუკეთებთ მოუგებთ რაღაცა რო იცი. ქვრებოდა და მერე ინთებოდა თავისთავად, ნახოთ აბა რა ცდებს. რას აკეთებ ტატუ? ფეჩის რადიატორს ავწმინდავთ პასატზე. აბა რა წმინდო ერთი მანახე. თუ ვისაც გაჭედილი გაქვთ ფეჩი, ასეთი იქნება ასეთ მდგომარეობაში და მობრძანდით და გამოვწმინდოთ და ფეჩი გექნებათ სულ ყველას. გამოგვიწერეთ რა კიდე რა მეგობრებო. რას აკეთებ ტატუ? ფეჩის რადიატორს ავწმინდავთ პასატზე. აბა რა წმინდო ერთი მანახე. თუ ვისაც გაჭედილი გაქვთ ფეჩი, ასეთი იქნება ასეთ მდგომარეობაში და მობრძანდით და გამოვწმინდოთ და ფეჩი გექნებათ სულ ყველას. გამოგვიწერეთ რა კიდე რა მეგობრებო. ტატუ რას აკეთებ ტატუ? მოგესალმებით მეგობრებო. გვაქვს სახანწლო აქცია ტატო მოტორში, მეგობრებო, ვინც მოხვალთ 31 დეკემბრამდე უფასოდ გექნებათ სერვისი, კომპიუტერის დიაგნოსტიკა. ოღონდ რა უნდა ქნათ ამისთვის? უნდა მოხვიდეთ და ტატოს უნდა უთხრათ, ტატო რას აკეთებს, ეს იქნება პრომოკოდი ტატოს. და უფასოდ გექნებათ დიაგნოსტიკა და ელემენტების შეცვლა, გაწმენდა და ასე შემდეგ, ფასდაკლება გექნებათ TikTok-იდან ვინც მოვალთ. მისამართი ტატოს და ვინც იტყვის ტატუ რას აკეთებს? რა თქმა უნდა. მისამართი. დიღმის მასივი, მესამე კვარტალი, 38 კორპუსი. გვეწვიეთ ყველას გელოდებით. და გამოგვიწერეთ, თორე ისე ვერ მოხვალ. აი რა თქმა უნდა, ტატო რას აკეთებ პრომოკოდი. იო. არა, ძმა, არა. აგვერევა, აგვერევა. აგვერევა, რატომ აგვერევა? საწყალი სამსახურიდან დაბრუნდა დაღლილი. ორ ნაბიჯში მუშაობს. კონსულტანტიც ეს არის, მოლარეც ეს არის, რომ მიყავს და მოყავს მძღოლიც ეს არის. ერთი უთხარი რამდენს გიხდიან ხელფასს და ესე გაგისწორო. როგორი დაღლილია შეხედეთ პროსტო. ბევრი გამუშავეს ბიჭო. იმასი, კაროჩე, შრომის ინსპექცია არის, მგონი უნდა უჩივლო უეჭველი მაგათ. უეჭველი. ტატო, რას აკეთებ? მეგობრებო, ფეჩის რადიატორი ქონდა გაფუჭებული და ვუცვლით. სულ ახალია. და გამოგვიწერეთ რა კიდე. ტატო, რას აკეთებ? გამარჯობა მეგობრებო, ამ მანქანას ქონდა ფეჩის რადიატორის პრობლემაც და პომპა ქონდა კიდე გაფუჭებული. ეხლა ვაწყობთ, ახალი პომპა ჩავსვით, ვიცი ძმა. აი. ახალი ჩავსვით, ეხლა მუშაობს იდეალურად. და ეხლა უნდა ვაწყოთ. გამოგვიწერეთ რა კიდე რა. ქარები ქრიან, როს ქარს მოაქვს, ქარს მიაქვს, ველი ღამეს თუ არიანს, დილები მზიანი. კაკაო ორჯიანი. ტატო, რას აკეთებ ტატო? გამარჯობათ მეგობრებო, ეხა ბორჯით მუშაობას და ჩამოვაკითხე ჩემს საყვარელ კაფე ბორჯომს რა. და ეხა უნდა დავაბრუყარო. ძალიან მაგარი გემრიელია და გამოგვიწერეთ რა. ტატო, რას აკეთებ ტატო? ფეჩის რადიატორი უნდა გამოვწმინდოთ E60. მერსედესი არა E60. ნუ, კაი იყოს მერსედესი. გამოგვიწერეთ რა ყველა. გამოიწერეთ ყველა ტატო. ტატო, რას აკეთებ ტატო? ელანტრაზე ვწმინდავთ ფეჩის რადიატორს მეგობრებო. არ გაშინებს არაფერი შენ, არც ცივი გაშინებს, არ თოვლი, არ წვიმა, არც არაფერი, ნახე აბა, ელოდება და გამოგვიწერეთ რა, ე, მამუკაც მოვიდა აქ. ეხლა განახებთ გაზს და ტორმოზს ერთად თუ დააწვევით, რა მოხდება. ტატო, რას აკეთებ ტატო? დავამთავრეთ მუშაობა და ეხა მაკდონალდსში უნდა ვაბუყნავოთ მეგობრებო ყველამ. გამოგვიწერეთ რა. დონალდ ტრამპის ბავშვობის ოცნება იცოდით? მე 7000 მილიონ სართულიან კორპუსს დავდგამ, რათა ვაშლივი დედამიწას ხუნწი ქონდეს. როგორ მდიდრდებიან სახელმწიფოები? ლობიოს კათარზისებს ხსნიან რადგან იყოს ბევრი სუნი. კუილმსრუტები შეისუნთქავენ ამ მავნე ჰაერს, სრულიად იზიდავს სულს, შემდეგ 0 გრადუსზე ფილტრავენ, ტუმბავენ ცისტერნებში და ყიდიან. ფრანგებმა გატესტეს თუ სკოლაში ან სამსახურში წასვლა არ გინდა. ახალდაბადებული ბავშვის ფეხის სოკოს. მოხარშავ -5 გრადუსზე, წაუსვავ ხვლიკის სისხლს, მიირთმევ უზმოზე და ჰალუციგენურად შენი მტანჯველი შენობა გაქრება. ავთო, რას აკეთებ ავთო? გამარჯობა მეგობრებო, მოგვიყვანეს მესამე თაობა პრიუსი, რომელსაც აქვს ბენზინის მიწოდების პრობლემა, რაც გამოიწვია იჟექტორებმა. ეხლა უნდა დავშალოთ, ამოვიღოთ იჟექტორები და შევცვალოთ. ასევე გამოიწერეთ ჩვენი TikTok არხი. აბა ნუები დამთავრდა. კი ბატონო, დამთავრდა და შევი ცხოვრება. ტატო, რას აკეთებ ტატო? მოგესალმებით. 23-ში გულავთ მეგობრებო. ეხლა დავამთავრეთ მუშაობა? მუშაობა და ეხლა ვისვენებთ და ვგულავთ. აი მეგობრებო, ტატომ იმუშავა და მე და პაციამ წამოვიყვანეთ დღეს გასაფრთობად. კარგი საუნაში და მერე კიდე ქალები გველოდებიან. იქ უკანაც რას აკეთებ? მე და ტატუნა მოვედით ბასეინზე. მე და ბაცია მოვედით და ვგულავთ. ტატო, რას აკეთებ ტატო? ბასეინში ვჭუპალავთ. საღო, ტატო, საღო. გამოიწერეთ და ყოველდღე ახალ-ახალ ვიდეოებს ნახავთ. ტატო, რას აკეთებ ტატო? გამარჯობა მეგობრებო. Toyota RAV4-ის 24 წლიანის ისა რა ქვია მთავარი ბლოკი, რომელიც დამწვარი იყო რა. აგე. შეიშალათ პლუს მინუსები, ხო, არასწორად დააგდეს და შეეშალათ და დაიწვა მთავარი ბლოკი რა. ხო და ამას ეხლა ვარემონტებთ. ვაპაიკებთ და მერე ავაწყობთ და დავქოქავთ. და გამოგვიწეროს ყველა ტატო. და ყველამ გამოიწერეთ არხი. ტატო, რას აკეთებ ტატო? Toyota Camry-ზე ვცვლით რადიატორს, წყლის რადიატორს და გამოგვიწერეთ რა კიდე. ახარც ვაყენებთ აგერ წყლის რადიატორს. ავთო, რას აკეთებ ავთო? გამარჯობა მეგობრებო, Toyota Prado-ზე გამოვიწყდით ფეჩი. დაუბერეს მშვენივრად თბილად ცხელს უგეროს და ეხლა ვაწყობთ. აჰა, აწყობის პროცესში ესე იგი. რაო რას გვიწერენ ტერიტორიულად სად ხართო? სად ვარ ტატო ტერიტორიულად? დიღმის მასივი მეგობრებო, მესამე კვარტალი 38 კორპუსი. და Google Map-ში რა უნდა ჩაწეროს, რომ ეგრევე მოიყვანოს? ტატო მოტორსი. ქართულად ჩაწერეთ Google Map-ში ტატო მოტორსი და მოგიყვან ტატო მოტორსში. აი ნახეთ რამდენი მანქანები არის უკვე. გამოგვიწერეთ ყველა მეგობრებო. ზეთს თუ მიყიდით, ყველაზე სწრაფი კურიერი ვიქნებით წვიმაში. წყალს რო ზეთი დააცხა, ზეთი ზევით დარჩება, წყალი ქვევით. შესაბამისად, ზეთში თუ ამოიგანგლები, კარგ წვიმიან ამინდში შეგეძლება რომ ნეიტრალურად იფრინო. საცობშიც არ მოხვდები, შეკვეთებს ისე სწრაფად დატოვებ, ფულსაც ააგროვებ და ახალ ტელეფონსაც იყიდი. რას აკეთებ ტატო? გამარჯობათ მეგობრებო, გამოგვიგზავნა ევრი ვორკმა ისევ და რავი, ძალიან გემრიელი, უფრო და უფრო გემრიელი გააკეთეს და რავი, გამოგვიწერეთ რა, კიდე რა. აჰა, პერერივზე მიირთმევს ტატო. პერერივზე მივირთმევ, კი. ცოტა ადრე მოვიტანეთ, მაგრამ ცოტა არა უშავს. ტატო მუშაობს პორშენივით. არ ჩერდება. ტატო, რას აკეთებ? გამარჯობა მეგობრებო, შიტოკს ვაკეთებდი და ესეთი დეფექტი დავხვდა რა. შპაკლი ქონდა ტონა ნახევარი დადებული მეგობრებო. და რა ვიცი ახლა ეს უნდა ავატეხოთ და ხელახლა უნდა გავაკეთოთ. მაგრა და ხარისხიანა. და გამოგვიწერეთ კიდე რა. ტატო, რას აკეთებ? ვა, ამ დილაუთენია ძმა, ისევ და ისევ ხოძი ვართ, მუშაობთ და ამას ვცვლით ფეჩის რადიატორს. და კიდე რაღაც დეტალებს ვცვლით რა. ამ პატარა მანქანას ვცვლით დეტალებს. ყოჩაღ, ძალიან მშვენიერია. და რავი, უნდა მოვხოტოთ და კიდე გამოგვიწერეთ რა, მეგობრებო. ტატო, რას აკეთებ, ტატო? საჭმელს ავჭამთ, პერერივი გვაქვს და ეხა სამი მანქანა გველოდება კიდე, შევჭამთ თუ არა მივდივართ. გიქსო, რას აკეთებ? მოგესალმებით მეგობრებო, ტატო მოტორში ვარ მოსული და ტატო მუშაობს, მე აქ ვისვენებ და ველოდები ეხლა, აბა. რამდენ შემოიტანს? ბიუჯეტში. ბიუჯეტში. მე ვითვლი და ვაკონტროლებ ხოლმე რა. გამოგვიწერეთ ყველა მეგობრებო. აი მეგობრებო, ტატიკოც მოიხოდა, ტატიკოს ბოქსიც მოიხოდა, ტატო მოტორსი, აი ეს აბრა გადაეცემა ტატოს საჩუქრად, დაიჭირე ტატიკო. ტატო მოტორსი, TikTok-ის სახელი ტატოსი და ტელეფონის ნომერი. მეგობრებო, ლოკაციაში ჩაწერეთ ტატო მოტორსი ქართულად და აი ეგრევე მოგიყვართ ტატოსთან და ტატოსთან რომ მოხვალთ, ეგრევე უთხარით ტატო რას აკეთებ და ყველაფერზე შეღავათიავ. ყველამ ეს ვიდეო დაალაიქეთ, გადააზიარეთ და დაარეპოსტეთ. და გამოიწერეთ კიდევ. ტატო, რა შვები ტატო? ფეჩის რადიატორს ავწმინდავთ პასატს. მანდ რატო ხარ ტატო ჩაყურებული? მანდ რატო ხარ ტატო? რატო და ძალიან შორსაა აქ მეგობრებო და მაგით. რა აქვს? ტატო არის წამოწოლილი იმენა. კიბით არის ასული ტატო. აბა სხვანაირად ვერ ვაკეთებთ გიქსონდა, რა გავაკეთოთ? ხიდა რო ჩამოეშვა. მაგით ხიდან ჩამოდის ხოლმე იქიდან, აი დაკიდებს ხოლმე ჩამოეშვება ხოლმე დაბლა. აი ხო, თოვლები მაქვს გაბმული. ყოჩაღია რა ტატო ეხლა რასაც უყურებ ყოჩაღია, მაგრამ ხანდახან მაბრაზებ და ერთი კაი მათრაღს გადავარტყავ. გამოიწერეთ ყველა ეს გვერდი მეგობრებო. გამოგვიწერეთ. ტატო რას აკეთებ ტატო? ჯეკოია მოგვიყვანა ეს ჯართი და ეხა უწმინდავთ ფეჩის რადიატორს და ვნახოთ აბა რას გამოიტანს მეგობრებო. რა უნდა გამოიტანოს, ტალაღს გამოიტანს. სისუფთავეს ეგ ვერ გამოიტანს ტატო. ხო აბა ნახეთ სისუფთავეს სულ არა მოიცა ახლოს მოიწიე ის ოპერატორო რას და მოდი ოპერატორი. კარგად დაიჭირე. მეტი გეკავე. კარგად დაიჭირე. მიჭირავ შე ჩემო. შეგვარსხაო. აი ესე დაიჭირე შლანგი. ხა, ბაზარი არა შლანგო. ეხა ნახეთ რას გამოიტანს. ბუბლაკ ხელი მებედო. აბა აჩვენე ჯეკო ხალხს. გამოწიე. როგორი ნახე როგორი კამკამა სუფთა წყალი ძმო. ნახე როგორი ჭუჭყიანი წყალი როგორი კამკამა წყალია შეხედი, აი მითი დადის ეს. მოდი, თუ გინდა დაგისხავ ჯეკოია და დალიე. მთელი წლის სისტემა წესრიგდება ეხლა. გამოგვიწერეთ მეგობრებო, ყველამ გამოგვიწერეთ რა, ესე გამუთი გამოიწერეთ. რას აკეთებ ტატო? ფეჩის რადიატორს ავწმინდავ. შეხედე რა ფეშია. სპრინტერი. Este o este, échale saliva, se fue. Este o este, échale saliva, se fue. დაგედებდა ლეკვოლობ მითხარ სადა ხარ? ცაში ხარ თუ ხმელეთზე ხარ მოდი სადაც ხარ. ხო ბადე. ტატო რას აკეთებ? ის სიგნალები შევცვალეთ ამაზე და ეხა ავაწყეთ. აუ რა სიგნალები აქვს ბიჭო, მიდი აბა დაასიგნალე კიდე. ვა, საღოლ ტატიკო, საღოლ. ე? ტატო რას აკეთებ ტატო? მოვრჩით მუშაობას მეგობრებო, ეხა ნაკვეჩხალს ვახურებთ, წვადი უნდა დავალაგოთ და შევწვათ და შევჭამოთ რა. აა, საღოლ ტატო, საღოლ, საღოლ. სად უნდა ჩაყარო მერე წვადი? აი ეგ ძმებო რა. დაგვაფოლოვეთ მეგობრებო. და გამოგვიწერეთ ეს არხი. და უფრო მეტს ნახავთ, უფრო მეტი პოზიტივი იქნება მეგობრებო. რას აკეთებ ტატო? ფეჩის რადიატორი არის გაჯედილი მეგობრებო და ვწმინდავთ რომ გაიშვას. და გამოგვიწერეთ კიდე. ტატო მაქანებს უკვე ზოგს სკამის წვდება, ზოგს კიბი დადის, ხიდა ჭამოდის ზოგს. ვიცი, ხა საიდან უდგები ხარ, ტრაილერი არ მოიყვანოს ოღონდ. აი რაც გინდათ ის მოიყვანოს. ტატო, რას აკეთებ ტატო? ამაზე მეგობრებო, ცივი კოლექტორები შევცვალეთ, პრაკლადკები შევცვალეთ კიდე რა. ზეთები გადიოდა. ხო, ზეთები გადიოდა და რავი, რამდენ ცხენზე უნდა იყვანო ტატო? ეს 500. სააღოლ ტატო, მალადეს. რას აკეთებ ტატო? კაროჩე კონიაკზე ვიყავით ნოსტეს მაღაზიაში და იქ ბრტყლად ვჭამეთ და რავი რო გაიგეს რომ რა მაგარია რაღაცებიო, მერე პირადად გამოგვიგზავნეს მე და ტატოს ჩვენი ვიდეოები ვნახიათ და რავი კონიაკზე მდებარეობს ეს მაღაზია და რავი უმაგრესი ხორცია, აი მიდით, არ ინანებთ, აი პროსტო აი უყურე, აი ძალიან მაგარია რავი წყვეტში, რო ერთხელ გასინჯავთ სულ მანდ შეგვკვეთავთ სულ. ტატო, როგორი ხორცია? ძალიან გემრიელი ხორცია, ჩემო ბაცი. კი გეტყობა შენ. ტატო, რას აკეთებ ტატო? მოვრჩით მუშაობას მეგობრებო და ეხა ვქეიფობ, ჭამ და რავი ვქეიფობ. აბა ყველას გაგვიმარჯვოს ერთად. გაიხარე დადიკო, ფეშე შემოგევა. ტატო, რას აკეთებ ტატო? მანქანა ავაწყეთ მეგობრებო, ამას ქონდა ფეჩის პრობლემა. ფეჩის რადიატორიც გამოუწმინდეთ, გამოურეცხეთ და ფეჩის ვენტილატორი შევცვალეთ. ეხა სულ გაშლილი მქონდა და ახლა ავაწყეთ რა. ახლა მიმდინარეობს აწყობა. ეხლა დავქოქნებთ და ვსინჯავთ როგორ მუშაობს. ყველაფერი აწყობილია როგორც შეგვიდით მეგობრებო. ყველაფერი ისე არის როგორც ჩვენ გვინდოდა და გამოგვიწერეთ კიდევაც რა. გვაფოლოვეთ, დაალაიქეთ ვიდეო და ყველაფერი ამოგივარდება ჩვენი ვიდეოებით რა. რას აკეთებ ტატო? ბასეინში ვტები. ტატო არ ჩერდება და ტატო რას აკეთებ აბა ვკითხოთ. დილიდან მეგობრებო, ვაფშე არ გავჩერებულ ვართ და ეხლა ქამრის ელემენტების პროცენტობას ვამოწმებთ რა, რომ კაი ხარისხის ჩავაყენოთ ელემენტები და გამოგვიწერეთ კიდევაც. ტატო არ ჩერდება და ტატო რას აკეთებ აბა ვკითხოთ. სპრინტერზე მეგობრებო, ფეჩის რადიატორს ვწმინდობთ რა. აბა რა გამოვა ვნახოთ. რა გამოვა? ვნახე აბა. ტალახის. მალადეს ტატო. დილიდან არ გავჩერებულ ვარ. მუშაობ და მუშაობ. ყორშინი ვითავ. გამოგიწერეთ კიდე. რა აბა. ტატო რას აკეთებ ტატო? ფეჩის რადიატორი გამოვწმინდეთ და ახლა მუშაობს იდეალურად. და გამოგვიწერეთ კიდევ რა. ადამიანები ხშირად გეტყვიან, რომ არ გამოგივაო. უნდა გამაიყვანო. უნდა გამაიყვანო, გაიგე? ბევრი ბრძოლა იგელოდება. ბევრი თაქა-თაქაი, მაგრამ არ დანებდე. ყველაფერი გამოგივა. რადგან მე შენი მჯერა. ერთადერთი ადამიანი, ვისაც შენი გადარჩენა შეუძლია, შენ ხარ. ერთ კითხვაი დაგისმენ. ოკეანეში გინდა რომ თევზი იყო თუ ზვიგენი? აი ამ კითხვაზე კარგად დაფიქრდი. ერთ დღე მოგცემ. და გამიცი. პასუხი. წარმატებები მინდა გისურვო. მე შენი მჯერა. კაროჩე ძმებო, ეხლა ვიყავი ერთ ქალთან და მითხრა რომ სიცოცხლის ელექსირიო, თუ გინდაო 99 ზღვა უნდა გადაიარო, გველეშაპის თავი უნდა დააჭრაო, გოლიათები უნდა დაამარცხო და ყლეზე დავიკიდე და ლუდი ვიყიდე, გაგვიმარჯვე. ყურს რომელსაც ვყიდულობთ მთლიანად ქაღალდში რატომ არ არისო და რა უნდა გაკეთდეს ამ პრობლემის გადასაჭრელად. მარტივია. ყველა დისტრიბუტორს მანქანაში უნდა ყავდეს ერთი პურის მჭმელი, რომელიც პურს თავს მოაჭამს, სანამ მთლიანად ქაღალდით არ დაიფარება. აი ასე უნდა გამოიყურებოდეს. ავთო, რას აკეთებ ავთო? გამარჯობა მეგობრებო, მოგვიყვანეს მესამე თაობა პრიუსი, რომელსაც აქვს ბენზინის მიწოდების პრობლემა, რაც გამოიწვია იჟექტორებმა. ეხლა უნდა დავშალოთ, ამოვიღოთ იჟექტორები და შევცვალოთ. ასევე გამოიწერეთ ჩვენ TikTok არხი. აბა ნუები დამთავრდა. კი ბატონო, დამთავრდა და ეგ ცხოვრება. ტატო, რას აკეთებ ტატო? ბრავო, მოგესალმებით. ბასეინში ვგულავთ მეგობრებო. დავამთავრეთ მუშაობა. მუშაობა და ეხლა ვისვენებთ და ვგულავთ. აგერ მეგობრებო, ტატომ იმუშავა და მე და ფაციამ წამოვიყვანეთ დღეს გასაფრთობად და აგერ საუნაში და მერე კი ქალებიც გველოდებიან. იქ იქედაც რას აკეთებ? მე და ტატო მოვედით ბასეინზე. მე და ბაცია მოვედით და ვგულავთ. ეს მინდა ტატუნა. ტატო, რას აკეთებ ტატო? ბასეინში ვშკუპალავთ. საბო, ტატო, საბო. ტატონა ლაშქრი ცხოველები ყოველდღე ნახავ ტატოს ცხოვრებას. არ გამოიწერეთ და ყოველდღე ახალ-ახალ ვიდეოებს ნახავ. ტატო, რას აკეთებ ტატო? გამარჯობა მეგობრებო. Toyota RAV4-ის 24 წლიანის ისა რა ქვია მთავარი ბლოკი, რომელიც დამწვარი იყო რა. აგე. შეიშალათ პლუს მინუსები, ხო, შეეშალათ და დაიწვა მთავარი ბლოკი რა. ხო და ამას ეხლა ვარემონტებთ. ვაპაიკებთ და მერე ავაწყობთ და დავქოქავთ. და გამოგვიწეროს ყველა ტატო. და ყველამ გამოიწერეთ არხი. ხო, თუ რას აკეთებ ავთო? გამარჯობა მეგობრებო, Toyota Prado-ზე გამოვეწყეთ ფეჩი. დაუბეროს მშვენივრად თბილად ცხელს უგეროს და ეხლა ვაწყობთ. აა, აწყობის პროცესში ესე. ტატო, რას აკეთებ ტატო? Toyota Camry-ზე ვცვლით რადიატორს, წყლის რადიატორს და გამოგვიწერეთ რა კიდე. ახალს ვაყენებთ აგერ წყლის რადიატორს. რაო რას გვიწერენ ტერიტორიულად სად ხართო? სად ვარ ტატო ტერიტორიულად? დიღმის მასივი მეგობრებო, მესამე კვარტალი 38 კორპუსი. და Google Map-ში რა უნდა ჩაწეროს, რომ ეგრევე მოიყვანოს? ტატო მოტორსი. ქართულად ჩაწერეთ Google Map-ში ტატო მოტორსი და მოგიყვან ტატო მოტორსში. აი ნახეთ რამდენი მანქანები არის უკვე. გამოგვიწერეთ ყველა მეგობრებო. რატომ აქვს პურს ზოლები და რატო არის ლიპინა? ყველა საცხობში ყავთ მელოტი პურის გადამარტყმელი, რომელთაც გადაარტყავენ ცომს, რომ პური იყოს ზიპინა. ნეკაზრდილიანი თანამშრომელი ფრჩხილით ამ პურს კაწრავს, პურკონტროლის თანამშრომელი ამოწმებს, რომ სადმე უსლიპინო პური არ გაიპაროს. პურის მბერავი თანამშრომელი ჩაბერავს პურს, გაბერავს, ჩადებს ნახევარ ქაღალდში, გადასცემს დისტრიბუციას. ზეთს თუ მიყიდით, ყველაზე სწრაფი კურიერი ვიქნებით წვიმაში. წყალს რო ზეთი დაასხა, ზეთი ზევით დარჩება, წყალი ქვევით. შესაბამისად, ზეთში თუ ამოიგანგლები, კარგ წვიმიან ამინდში შეგეძლება რომ ნეიტრალურად იფრინო. საცობშიც არ მოხვდები, შეკვეთებს ისე სწრაფად დატოვებ, ფულსაც ააგროვებ და ახალ ტელეფონსაც იყიდი. რას აკეთებ ტატო? გამარჯობათ მეგობრებო, გამოგვიგზავნა ევრი ვორკმა ისევ და რავი, ძალიან გემრიელი, უფრო და უფრო გემრიელი გააკეთეს და რავი, გამოგვიწერეთ რა, კიდე რა. აჰა, პერერივზე მიირთმევს ტატო. პერერივზე მივირთმევ, კი. ცოტა ადრე მოვიტანეთ, მაგრამ ცოტა არა უშავს. ტატო მუშაობს პორშენივით. არ ჩერდება. ტატო, რას აკეთებ? გამარჯობათ მეგობრებო, შიტოკს ვაკეთებდი და ესეთი დეფექტი დაგვხვდა რა. შპაკლი ქონდა ტონა ნახევარი დადებული მეგობრებო. და რა ვიცი ახლა ეს უნდა ავატეხოთ და ხელახლა უნდა გავაკეთოთ. მაგრად და ხარისხიანად. და გამოგვიწერეთ კიდე რა. ტატო, რას აკეთებ? ვა, ამ დილაუთენი აზმა ისევ და ისევ ხოძი ვართ, მუშაობთ და ამას ვცვლით ფეჩის რადიატორს. და კიდე რაღაც დეტალებს ვცვლით რა. ამ პატარა მანქანას ვცვლით დეტალებს. ყოჩაღ, ძალიან მშვენიერი. და რავი, უნდა მოვხოტოთ და კიდე გამოგვიწერეთ რა, მეგობრებო. ტატო, რას აკეთებ, ტატო? ვა, ძმისშვილო, როგორ ახარ? ისა რა ქვია? აირტეგზე. აუ, გამორწე. არა იყოს რაზე? არა გაუშვი, მიდი. რაზე გამორეცხე აი ტრეკი? აი ტრაკზე გამორეცხე ფეჩის რადიატორი. მერე როგორი გამოვიდა? რაუ, გამოვა კარგი. კარგი გამოვა. მიდი ერთი ჩაბერე. ჩაგბერა? ოპა! შეხედე, შეხედე რა წამოიღო. ქონია გიხსენ შენ. აჰა, მეგობრებო, გამოგვიწერეთ რა ტატო მოტორსის. და გამოგვიწერეთ. რა თქმა უნდა, ტატო მოტორსში ვართ მოსული, აგე? ხო, აბა ტატო, რას აკეთებ, ტატო? გამარჯობა მეგობრებო. კაფე ბორჯომიდან გამოგვიგზავნეს შაურმა და ვაგემოვნებთ. და რავი, ძალიან გემრიელია. გამოგვიწერეთ და გამოიწერეთ კიდევაც ის კაფე ბორჯომი. მოვნიშნავ გვერდს და გამოიწერეთ კაფე ბორჯომი. ტატო, რას აკეთებ ძმისშვილო? მოვრჩით მუშაობას მეგობრებო და ეხა ხინკალს ვაბუნყნავთ. რამდენსა შეჭამ ტატიკო? ყველა შეჭამ? კი, სულ შეჭამ. მე რას აკეთებთ? მოგესალმებით მეგობრებო. ევივოკმა გამოგვიგზავნა ესეთი უგემრიელესი ლაფშა და პერერივზე მივირთმევთ რა, როგორც ტატიკომ აღნიშნა. აი, რავი, თუ ვინმე სურვილი გექნებათ კიდე ჩვენი ტატო უფრო რო გავასუქოთ, გამოგვიგზავნეთ და მარტო მანქანებს აღარ ვაკეთებთ მეგობრებო. ვჭამთ კიდევაც. და სხვა იმებსაც დავაგემოვნებთ. შეგვეხმიანეთ კომპანიები და კიდე დავაგემოვნებთო ტატიკომ რა. ან მინიმუმ ამ ვიდეოებს ექნება ერთი 150 000, 200 ნახვა და 200 000 ნახვა. რა ვიცი, ტელევიზიებს არ აქონე მაგდენი ნახვა და რა მოთაგეთ ისინი რა ქვია. და გამოგვიწერეთ კიდე. და გამოგვ ავთო, რას აკეთებ? გამარჯობა მეგობრებო, მოგვიყვანეს Hyundai Sonata, რომელსაც არ აქვს თბილი ჰაერი, ეხლა უნდა ეცხოთ ფეჩის რადიატორი და ყველაფერი კარგად იქნება. ვა. და აგერ ყავს პატარა ტატო, ჩვენი ახალი მოსწავლე. ჩემი ძმა. ტატო, რას აკეთებ ამ დილა უთენია ტატო? დილა უთენია მეგობრებო. სულ შრომაში ვართ რა. მოვედით, მანქანა დაგვხდა გასაკეთებელი და ვიწყებთ ეხლა კოლექტორის ახდას. და რა უნდა გაუკეთო ამ მანქანას? ამ მანქანას უნდა შევცვალოთ სვეჩები, ანტიფრიზები, ჟიდკოსტი, პაკრიშკებში კალოტკები, ყველაფერი ვაფშე რა. პოლნი სერვისი უნდა ჩაუტაროთ მეგობრებო. პოლნი იხოდება ესე იგი, ხო? პოლნი. აა, საღოლ ტატო. საღოლ ძმაო, საღოლ. და გამოგვიწერეთ ა ხალხო რა, ეს კაი რაღაცებს ვაკეთებთ. კიდე გამოგვიწერეთ რა. 6 დამავიწყდა მეგობრებო. ტატო, რას აკეთებ ტატო? საღამო მშვიდობისა მეგობრებო. ეხა დავამთავრეთ მუშაობა და ეხა მივერტმეთ საჭმელს რა. და ეგ ჩემი ძმაც მორჩა მუშაობას და გამოგვიწერეთ მეგობრებო. ჭამს მივირთმევს საჭმელს. გამოგვიწერეთ კიდევაც რა. ტატო, რას აკეთებ? გამარჯობა მეგობრებო. აი ეხა მოგვიტანეს სადილი თადაბარში და ისა რომ არის რაჭული ვიჩინა. ხო, რაჭული ვიჩინა რა და ძალიან გემრიელია. გამოიწერეთ ეს გვერდი და დაგვაფოლოვეთ კიდევაც და ძალიან გემრიელია, მიბრძანეთ და მიტანაც უფასო არის რა მეგობრებო. აა, ნახე რა მაგარია. ძალიან მაგარია. ძალიან გემრიელია. ტატო, აბა რა ქენი ტატო? Lexus-ის 450-ის ბატარეები ამოვიღეთ, გავწმინდეთ და ეხა ვაწყობ რა. ეხა მიმდინარეობს აწყობა. ამის შიგნით არის კიდევ ერთი ბატარეები, ძალიან დიდია, გრძელია. ვიდეოს არ ეტევა და. ხო, რა ვიცი ახლა. ხო და და რამდენი ცალი დევს რო გითხრათ? 40 ცალი დევს სბორკა. უცნაური რა არის, რას აკეთებ ტატო? GS-ის ელემენტებია მეგობრებო და ამოვიღეთ მანქანიდან და ეხლა ვიწყებთ დაშლას. და პროცესს შეგატყობინებთ მალე. რა ხელა ტატო, შენ ხელა არის, კაცშიც არ ეტევა. ხო. რას აკეთებ? ჩემი ძმა. ჩვენი თანამშრომელი გაუშვით სამსახურიდან რა გულავს თბილისი! ობალა! ტატო, თუ რა ხდება ტატო? ელემენტების სბორკას ვაწყობ. აა, საღოლ ტატო, საღოლ. კარგია. კარგია, კარგია. კარგია. ტატო, რას აკეთებ? კიდე ჭამ ბიჭო? კიდევ ჭამთ, კიდე. ე? მე შევდე ჯერ ჭამ. რა, ჯერ ოთხჯერ, რა ვიცი. რა მუშაობა ჭამა, მუშაობა ჭამა. ე, მაგია კაი. ტატო, რას აკეთებ ტატო? პერერივზე ვარ მეგობრებო და რო შევჭამ, კიდე გავაგრძელებ მუშაობას, რაგე? დავშალეთ და ახლა რამდენი მანქანა გაკეთე? დილიდან არ გავჩერებულვართ მეგობრებო. ორ შირი ვითარა. ყოველ შინ იმით მუშაობთ რა. გამოიწერეთ ყველამ ტატო. ყველამ და გვაფოლოვეთ, რომ უფრო მეტი ძალა მოგცეს რა. დავაი, გაზვი ყველა. ტატო, რას აკეთებ ტატო? გამარჯობა მეგობრებო. ელემენტების ბორკა მოვიტანე, ეხა სტენდზე ვსვავთ და უნდა გადავყვეთ, უნდა შევამოწმოთ რამდენი ცალი არის დაზიანებული და შემდეგ უნდა შევუცვალოთ და უნდა ავაწყოთ. და გამოგვიწერეთ რა მეგობრებო რა, ლაიქები და ყველაფერი დაუსვით. ალო, ხო, ჩავიწერ ეხლა, მეტი მიკარნახე. აუ, ძალიან დიდი ნომერია, ამას რა ჩაიწერს? თავს უკან, რომღას გაფიქსირებ, ჩამაწერე იმ ნომერი აუცილებლად. მოდი რა ჩაიწერე. აა, მითხარი? 5 9 3 7 5 5 4 4 3. ხო, კაი, ჯიგარი ხარ, ხო, ჩაიწერე? ხო, ძმა ხარ. 5 9 3 7 5 5 4 4 3. შენ ტატო რა შვები ტატო? გამარჯობა მეგობრებო, ეხა მოვრჩით მუშაობას და ეხა უნდა მივსვათ. დავაყუმბაროთ და გამოგვიწერეთ რა. სამ ჩაყარო ტატო? ეგ ამ ადგილას. სიჭამე ტატო. მეგობრებო, მოვრჩით მუშაობას და ტატოც მოვიდა რომ დააყუმბაროს საჭმელი. აი ტატოც მოდის, აი ეგერ უნდა შევჭამოთ ყველაფერი და ტატოც მოვიდა. ტატოც მოვა, შეჭამს ეხა. შევჭამთ ყველამ გამოგვიწერეთ, რაც მობას გაფიქსირებ ეს ვიდეო ყველამ დააფოლოვეთ რო შეგვხვდება და ტატოც მოვა, შეჭამს ეხა ტატოც დააფოლოვეთ ყველამ ეს გვერდი ვაფშე ყველამ. ეხა ტატუნა ჩვენი ტატუნა შეჭამს დააყუმბარებს და განახებთ ვიდეოს და ტატოც მოვიდა და ტატოც მოვიდა. ტატო. ფაციას მანქანას ვკურკავ და უნდა შევღებოთ მეგობრებო. ჩემი მაგრა გამოვა. ტატო რას აკეთებ ტატო? ელემენტების სბორკას უცვლით მეგობრებო. მაგარ სბორკას უცვლით. ტატო რას აკეთებ ტატო? ფეჩის რადიატორს ავწმინდავთ ცეკლაზე მეგობრებო. გამარჯობათ მეგობრებო, იმდენი მანქანებია ჩამოვედი ეხა სპეციალურად და ვეხმარები ტატო ტატოს და ერთი აბა რა გამოვა. ჩაბერე ტატო! ო! ეს რა არის ბიჭო, კამკამა. მოიცადე. რა კამკამა. შეხედეთ ბიჭო. მაგარი კამკამა. გაიხა ოჰოჰო. გაგვიმარჯვეს. გალიე რა, კიცო. ერთი რეკორდიც დაამყარე, დარიდი. ტატო რას აკეთებ ტატო? მანქანას კრასკავთ მე. ე? ტატო კრასკავს მანქანას. ტატო რას აკეთებ? გამარჯობათ მეგობრებო, ამ მანქანას პრობლემა ქონდა, არ იქოქებოდა. ეხლა სტარტერი ქონდა გაფუჭებული, კლემები ქონდა გაფუჭებული და ეგენი გავაკეთეთ და ეხლა იქოქება. ეხლა კიდე ვაწყობთ. აწყობი მიმდინარეობს ახლა. ფაცი რას აკეთებს? მოკლედ მეგობრებო, კომენტარებში იმდენი ის წამოვიდა რომ მაიკა მაინც გამოცვალე ვაგინეს ვაგინეს ამოგვიტიარეს ყველაფერი და უყიდეთ ტატოს მაიკას და თუ ჭკვიანად მოიქცევა გზეკლავი ასასვლელი. აი ტატო ტატო. აი ტატო, იმედია გაუფრთხილდები, თეთრი არის, მაგრამ შეინარჩუნე ეს სითეთრე. აი ტატო. გაზარელია. ტატო რას აკეთებ? ვასხავ ფეჩის რადიატორს ვაკეთებ. აა. თქვენ გაგიმარჯვოთ სულ ყველას მეგობრებო რა. ტატო რას აკეთებ ტატო? რას ვაკეთებ? ჭა მეგობრებო, პერერივზე ვართ. სამ მანქანა გავაკეთეთ, დილიდან ვმუშაობთ და ეხლა პერერივი მაქვს. პილმენს ავჭამთ, რავი. და გამოგვიწერეთ რა კიდე. მართლა ტატო რას აკეთებს და ყველას გაინტერესებს იქნება ტატო რას აკეთებს. ეხა მოვედი და ვნახოთ აბა ტატო რას აკეთებს. აბა ვნახოთ. ტატო რას აკეთებს? ვა, ფაცი, ჩემი ძმა. ვა, ბატარეებს ახარისხებს, უყურებ. რა შეიძლება ტატო? რას ვაკეთებ და ეხა ელემენტებს ვახარისხებთ, რომ კლიენტს ხარისხიანი ელემენტი ჩაულაგოთ და რავი, პროცენტობას დამხმარედ მოგდონს. დამხმარეც კარგია. კარგად. კოკაკოლას რას უშვები, აყუმბარებ? მე რას შვები? ტატო რას აკეთებ? გამოიწერეთ ყველამ ტატო. და გამოგვიწერეთ რა და ყველამ მეგობრებო კიდე რა. დაგვიდუეთ ტატო რას აკეთებთო? ისო უნდა დაგნიშნე დირექტორად, სად არის დაგროვდა მანქანები? სად არის ტატო? ტატო სად ხარ? ტატო! აბა ვნახოთ ტატო სად არის? ტატო სად არის? მანქანები ამას ძინავს ბიჭო! ტატო, ტატო! რა საკეთებ ბიჭო? ტატო, აიყო და მასვენებს მანქანები დაგროვდა. დაგროვდა ტატო მანქანები. არა, ფაქტია, ბიზნესი ვსვამ რა. ზორაღანი და მასვენებს. ადექი ტატო. მეგობრებო, რამდენ მანქანა გავაკეთო და დიდი მუშაობა. ამ ვიდეოს ვინც ნახავთ ყველა და გამოგვიწერეთ რომ ტატოს სტიმული ქონდეს ბიჭო რომ 10,000 გვაკლია ძალიან ცოტა და ყველა გაფორმდა რა ძალიან რა. ტატო, რას აკეთებ? ტატო, რას აკეთებ? ბიჭო, რას აკეთებთ ბიჭო? გამარჯობათ მეგობრებო. მე ვაკეთებ აგერ ტესტერი მიკავია და ელემენტებს ხარისხს ვამოწმებ, რამდენი ამპერაჟი აქვს. მე კიდე ვოლტებს ვამოწმებ როგორი დაჭერილია მეგობრებო. ტატო, იმედია გაამართლებს. რას ქვია კი? გამართლებს. გამოგვიწერეთ მეგობრებო, გამოგვიწერეთ და ვისაც დაგჭირდებათ ელემენტების შემოწმება, გაწმენდა, გაწმენდა, ყველაფერი რა. ფეჩის რადიატორების გამორეცხვა, შეგეხმიანეთ ტატო ექიმს ფიქსონა რეკორდსმენს. ტატო, რას აკეთებ? გამარჯობა მეგობრებო. ამ მანქანას პრობლემა ქონდა, შუშები არ ჩადიოდა, არ ადიოდა და არც იკეტებოდა. და ამ ტორპედოს ქვეშ ქონდა პრავოდკები რა, რომელიც გაწყვეტილი იყო და ისინი მოხსენით და ეხლა დავსვით ქარხნულ პრავოდკაზე. და ყველაფერი მუშაობს ეხლა იდეალურად. ადის კიდევაც, იკეტება კიდევაც და რავი. გაიმართა ყველანაირად და გამოგვიწერეთ რა მეგობრებო, ეს არხი გამოიწერეთ და დაგაფოლოვეთ. ტატო, რას აკეთებ ტატო? ვა, ძმისშვილო, როგორ ახარ? ისა რა ქვია, სვეჩებს ვუცვლით და ძორგანიები ქონდა და იმას ჩეკს ანთებს? და ჩეკი ძალიან. ჩეკი ძალიან, იასნა ჩააქროს ჩეკიც. კი, აბა რას. აჰა, მეგობრებო, რა ვიცი, აი შეეხმიანეთ ტატო ექიმს და აუცილებლად ყველა მანქანას მიგიხედავთ რა. ეს მე რამდენი მანქანაა ტატიკო უკვე დღეს? მეხუთე. მეხუთეა და რომელი საათია? პირველი საათია სააღოლ ტატო. ტატო, რას აკეთებ? აბა, გაუმარჯოს მეგობრებო. რავი, ახლა მოვრჩით მუშაობას და აგე დავიწყებთ ქეიფს ახლა და გამერთობით. აჰა, თან ბატარეებს ამოწმებ ტატო, მალადეც, თან შარაფი და შენ გენაცვალები. აჰა, წავიდა შარაფი, თქვენ გაგიმარჯვებთ სულ ყველას. ტატო, რას აკეთებ? შიტაკს ვაკეთებ. რა კიდე ვაკეთებ? გატეხილი იყო და ეხა დავაწებეთ და ვაწყობ. მალადეც. და მეორე მანქანა გელოდება იქით მგონი და მესამე მგონი კიდე, ხო? კი. ჰა? კი. იმათ რა ჭირს? თან პერევოია ხა. ტატო, რას აკეთებ, ტატო? პორშეს გავუკეთებ ფარები, მეგობრებო. რა ჭირდა რომ გაუკეთებ? აციმციმებდა და ეხლა აღარ ციმციმებს. აჰა, ესე იგი ვანათებ ჟიგრულად, საღოლო. საღოლო. ტატო, რას აკეთებ ტატო? გამარჯობა მეგობრებო. მულა ძემ მოგვიყვანა მანქანა, თავის კუთვნილი მანქანა და ეხა ვუმოწმებ დიაგნოსტიკას რა. ვუტარებთ რომ ყველაფერი წყობაში ქონდეს მულას. კაცი შეწუხდა ხაშური. არ მეგვეტყნას რა, არა მოვყლის თავზე ხო. და ყველაფერი უნდა გაუმართოთ რა და გამოგვიწერეთ კიდე მეგობრებო. ტატო, რას აკეთებ ტატო? დილის 9 საათია მეგობრებო, რიგები დგას და ეხა შემოვიყვი კაფე ბორდოში რა. ყავის დასალევად ვარ და უნდა გავიქცე ისე უნდა ვიმუშაო. ძალიან გემრიელი ყავა კეთდება ამ ადგილას და მობრძანდი და დააგემოვნე. ბელიაშვილის რა ნომერია? ბელიაშვილი 25. 25 ნომერში მობრძანდი და დააგემოვნეთ რა. მაგარი ყავაა ძალიან. გამოგვიწერეთ. ბიჭო, რას აკეთებთ ბიჭო? მოვრჩით მუშაობას მეგობრებო და ეხა ვჭამთ რა, მივეთმენთ და ბიჭებმა გამოგვიგზავნეს საგურამო და რა ჩვენ ძმებმა და ვაგემოვნებთ რა. სუფთა წვენია. სუფთა წვენია. და ძლის წინ ერთი ჭიქა კარგია ძალიან. ძალიან და გამოგვიწერეთ სასაგებულოა რა. და გამოგვიწერეთ ყველა. და გამოგვიწერეთ ყველა. ტატო, რას აკეთებ? სპრინტერს უწმინავთ რადიატორს რა მეგობრებო და თქვენ გაგიმარჯვებთ ღმერთმა. და გამოგვიწერეთ რა კიდე რა. ტატო, რას აკეთებ ტატო? კრიშკის იმას ვუცვლი, პრაკლატკას. ვაკუუმს. აჰა. ის არის ეს ის. ტატო, რას აკეთებ ტატო? ფეჩის რადიატორს ავწმინავთ ჟუღზე. აბა, ფერთხე. გამარჯობა მეგობრებო, GS-ის. GS ვაკეთებთ, ბატორშიკები ქონდა დამწვავე და შევუცვალეთ. და ეხლა უნდა იმუშაოს JDM. ე, ასე წამოიღო იქ შლანგში. კარგად წამოიღო. ნაპოვნით ვერ მოგვაქვს. ტატო, რას აკეთებ? ფეჩის რადიატორს ავწმინდავთ, სპრინტერზე დაბეჭვა ხელი ჩემი. გამოგვიწერეთ კიდე რა. უი, ეს რა არის? რა ესეთი ჭუჭყი გამოიტანა ჩვენმა ტატომ. ტატო, რას აკეთებ? პაციენტს მანქანას ვტარებ დიაგნოსტიკას მეგობრებო. და ცხენები უნდა მოუმატო, ხო? ხო. და უნდა გავუძლიო ძრავი. ტატო, რას აკეთებ? კამერის ელემენტებს ვამოწმებ და თან ვენდის ვჭამთ. ტატო, რას აკეთებ? ერთი წლის უკან მეგობრებო სბორკა შევცვალეთ და დავაბალანსეთ ახლა და ეხლა ვაწყობთ, რომ ჩავდოთ მანქანაში და გავმართოთ. ტატო, რას აკეთებ? ელემენტების სბორკა ამოვიღეთ, დავსვით და შევცვალეთ და ეხლა ვაწყობთ. აა, ძალიან კარგი. რო გააგებ ფეჩის რადიატორს შეცვალს. გაჯირი ვარ, გაჯირი. გიქსო, რას აკეთებ? დიაგნოსტიკას ვუკეთებ, ეხა პრიუსი მოვიდა და ABS-ის პრობლემა აქვს. და ეხა გავიგებთ ჩვენ კომპიუტერით და ჩექსას ჩავაქრობთ რა. ნებისმიერ მანქანაზე, რავი, თუ დაგჭირდებათ, აი ჩვენი გვერდი არის, შეეხმიანეთ და აი ხუთიანზე ყველა მანქანა შევამოწმებთ. მარტო მანქანების არა, პრიუსის ელემენტები, რა ვიცი, ნებისმიერი რაღაცას აი ხუთიანზე შევასრულებთ რა. ამ ვიდეოს თუ ნახავთ ყველამ დაალაიქეთ და გამოგვიწერეთ ამ გვერდზე გამოგთხოვთ რა. მოგესალმებით ყველას, კაი დღე, ეხა გვინდა თქვენი გამოწერა გვინდა რომ ტატო გამოვიწეროთ, მივცეთ მეტი სტიმული და აბა ვკითხოთ ტატო რას აკეთებ? დღეს რას აკეთებ? დღეს რა ვიცი, მანქანაზე სიგნალებს ვაყენებთ და რა ვიცი, ფეჩის ამ თრევს ვაკეთებთ იქით ამ მანქანაზე ფეჩის რადიატორი და ვეღარ უნდა დავყო. აჰა. ამაზე ბატარეებია შესაცვლელი. გავა, რა ვიცი, ერთი ტატო ფუტკარია. და ეგრევე იზამ ყველაფერი და ჩინელებში წარგვაგინე ტატო. ტატო, რას აკეთებ ტატო? RX 450 ცუცული სვეჩებს. ეგ უნდა გავუწმინდოთ და ფეჩის რადიატორი უნდა გამოვრეცხოთ მეგობრებო. ინვენტორის ანტიფრიზი რა დაგიშავა? და ინვენტორის ანტიფრიზიც უნდა გამოვცვალოთ და რადიატორის.